Taqlabolo informatsiya duisi dan xeobashi Evrop avshiri sadamqirablo misiya chavida duishi glova samive gardasrulis ojaqshi axloblebidan atasavbi amdromde samzimarze midian. Bahauddin Aldamovis Aslan Margushulisa da Bahauddin Bagatashulis ojaqis tserobi kategoriulad uarqopen khelisuflebis mer ofitsialur rad gavtselebul informatsias imis taobaze rom spetsoperatsiis dros dipidirebulebi diversantebi arian. Bandiselebi samive akhalgazrdas dadebitat akhasiateben. Aslan Margushulis deda Lela Margushuli ambobs rom shuls ori qveris in telefonit esaobra romelits დროისთვის სლოვაკეთში იმყოფებოდა. ლელა მარგუშვილის მით, ასლან მარგუშვილი ტექნიკური უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი იყო. მან ერთი წლის წინ აკადემიური აიღო და სამუშაოდ ფინეთში გაემგზავრა. ოთხი თვის წინ კი სლოვაკეთში გადავიდა. ოჯახისთვის უცნობია, როგორ მოხვდა მარგუშვილი ლოპოტის ხეობაში. შეგახსენებთ, ლოპოტის ხეობაში ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს ოფიციალური მონაცემებით ქართული სპეცრაზმის მიერ 11 ადამიანია ლიკვიდირებული, მათგან რამდენიმე ბანკისის მკვიდრი იყო. ჩემი შვილი საზღვარგარეთ წავიდა, იმის მე მეტი არაფერი არის. როგორ შემოვიდა, როგორ მოხვდა, აზი არა ვარ, არაფერი არის. არც გადაცემებს უყურებ, არც არაფერი, არაფერი არის. ოჯახიდან ვინ დაესწრო დაკრძალვას? ნათესავი მამაკაცი, ქალებიდან არის. ნამდვილად თქვენი შვილი იყო? კი, ისეთი ნათესავები იყვნენ. ისეთი ნათესავები ხესხმოდა. ასლანი უაღრესად კარგი ახალგაზრდა, უნიჭიერესი, ძალიან ჩახედული ყველაფერში, ძალიან ზრდიღობიანი. არ ვიცი, ეს ამბავი მაგ ბავშვს რატომ უნდა დამართო და ან ვინ დამართა, ან ვინ ჩაითრია მაგ ამ ბავშვს? უკვე ძალიან ალბათ გამოძიება დაადგეს ამ ყველაფერს. მაგისთანა ბავშვი გაწირეს, მან მოლაპარაკება ხო შეიძლებოდა?